და ჩვენ ისევ უბრუნდებით სატელიტური თეფშების დაყადაღებას. რა ხდება საბაჟოზე, სადაც წინასწარი ინფორმაციით მაესტროს მიერ შეძენილი ანტენები უკვე დაყადაღებულია. ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თამთა, შეესაბამება თუ არა სიმართლეს ინფორმაცია, რომ ანტენები უკვე დააყადაღეს საბაჟოზე? დიახ, თამთა, მე ვადასტურებ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მაესტროს მიერ შემოტანილი ანტენები უკვე დაყადაღებულია. სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, დაეყადაღებინა ის ანტენები, რომელიც ტელეკომპრობლების ტელეკომპანია მაესტრომ ხალხისთვის შეღავათიან ფასად გადაცემის მიზნით შემოიტანა, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ აცხადებდნენ საბაჟოზე, რომ ტვირთის შეჩერების მიზეზი მხოლოდ და მხოლოდ საბუთების მოუწესრიგებლობა იყო. მოვიდა ერთ-ერთი მაგათი უშუალო ხელმძღვანელი და მეუბნება, რომ საბუთები კამერალურ შემოწმებას გადის. საბუთები კამერალურ შემოწმებას გადის, მე თქვი, რამდენი ხანია რომ გადის ეს საბუთები კამერალურ შემოწმებას? ხო, თავისი საზღვარი აქვს მაგას, რომ აი შემოწმეს ეს საბუთები და კი ბატონო, დავარეგისტრირო, დეკლარაცია შევაცო და გავაფორმო. მაგრამ არა, ჩემი გუშინდელი ჩემი საბუთების ჩაბარების შემდეგ დაახლოებით 150 დეკლარაცია გაფორმდა. და ჩემი საბუთები ჯერ ისევ გაურკვეველ სიტუაციაში. როდესაც ტექნიკური პრობლემა შეიძლება, მაშინ ჩვენი პროცესი. რომ დოკუმენტებში იყო რაღაც უზუსტობები, ჩვენ ამას გავარკვევ და უმოკლეს ვადაში შევატყობი და წარმომადგენლებს. სასამართლოს დადგენილების მიხედვით პოლიტიკურ ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულმა ორგანიზაციამ ელიტა ბურჯმა და მისმა ხელმძღვანელმა პირებმა დაავალეს ტელეკომპანია მაესტრო სწორედ ეს ტვირთი შემოეტანა და მოსახლეობისთვის დაერიგებინა ზუსტად იმ სქენით, როგორი სქემითაც მოქმედებდა კომპანია გლობალ ტივი. ამ გზით პროკურატურის განცხადებით პროკურატურა მიიჩნევს, რომ წინასაარჩევნო პროცესებზე ზეწოლას აარიდებს მოსახლეობას. თამთა ჯანაძე საუბრობდა ეკონომიკური გაფორმების ზონიდან. პირდაპირ ეთერში მე შეგახსენეთ, რომ ცოტა ხნის წინ პროკურატურის მოთხოვნის საფუძველზე საქალაქო სასამართლო მაესტროს მიერ შეძენილი სატელიტური თეფშებიც დააყადაღა.